ხვალ კი საქართველოში არსებულ წინასაარჩევნო სიტუაციაზე დასკვნას ენდიაის დელეგაცია დადებს. წინასწარი კვლევების პრეზენტაცია დილის 11 საათზე სასტუმრო თბილისი-მარიოტში გაიმართება. ამერიკის ეროვნულ-დემოკრატიულ ინსტიტუტი უკვე მეოთხე დღეა თბილისში იმყოფება და არჩევნების წინა პერიოდს აკვირდება. ჯონ ბასთან ერთად გამართულ პრეს-კონფერენციაზე ენდიაის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ივლისში საქართველოში გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისია ჩამოვა. არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე კი მოკლევადიან დამკვირვებელთა დიდ დელეგაციებსაც წარმოუდგენიან. IRI ეყოლება გრძელვადიანი და მოკლევადიანი დამკვირვებლების საქართველოში. ეს მისია შედგება როგორც ამერიკელი, ისე ევროპელი დამკვირვებლებისგან. გრძელვადიანი დამკვირვებლები საქართველოში ჩამოვლენ 21 ივლისს. რამდენიმე დღე დაეთმობა ინსტრუქტაჟს. შემდეგ ისინი გაემგზავრებიან რეგიონებში. ჩვენი დამკვირვებლები განლაგდებიან აჭარაში, სამეგრელოში, იმერეთში, სამცხეთ, ჯავახეთში, ქვემო ქართლსა და კახეთში. ხვალ ჩვენ დავახმოვანებთ წინასაარჩევნო დაკვირვების შედეგებს. ამას მოყვება ივლისში ჩვენი გრძელვადიანი დამკვირვებლების ჩამოსვლა საქართველოში. შემდეგ კი მოკლევადიანი დამკვირვებლები ჩამოვლენ დიდი რაოდენობით. მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ, რომ ორივე ინსტიტუტი იმოქმედებს იმ პრინციპების თანახმად, რომელიც მიღებულია სადამკვირვებლო მისიების ფარგლებში და გაეროს მიერ ინიცირებულია 2005 წელს. ეს პრინციპები არის ის სახელმძღვანელო, რომლითაც ჩვენ მოქმედებ და ვიმოქმედებ მიუკერძოებლობის საფუძველზე.